მოგესალმებით მეგობრებო, ჯოხ და დაბრუნებული ვიდეოთი. დღეს ნულს ბრაულში უნდა ვიყენოთ კარლი, მაქს, ტაიგერსი და წავიდა. არ დაგავიწყდეთ ვიდეოს და ლაიქება და არხის გამოწერა, ეს ვიდეო გავიყვანოთ 5 ლაიქზე და ავიდეთ 50 გამომწერზე, რაც შეიძლება მალე. წავიდა. დავიწყეთ. აჰა, ჯანეტი და მეისი არიან ჩვენს თიმში. რაც გასაკვირია საკმაოდ. უცნაური თიმი ვართ, მაგრამ კაი. თან მით უმეტეს ჩვენიანი აფკაზია ძალიან მაგარია. ტრიოში უნდა ვთამაშობთ. დაინახეთ უკვე. და წავიდა ისეც გავხსნათ. მოიდით. ოჰოჰოჰო, აქ რა ხდება? ერთი მოკალით, -1 ბრაულერი და -2. რა ხდება? ანუ what the hell? What the hell? რა ხდება იმენა? რაღაცა სასწაულები მოხდა და ისევ დავბრუნდით. ერთი თიმი უკვე მკვდარია, ეხა ჩემიანიც მოკვდება. ჯანეტი აღარ არის აფკაზე და ხალხს ხოცავს გიჟივით. მაგრამ მოკვდა თვითონაც. ო, ნახე, ნახე, ნაძირალა. ნაძირალა ვილოვე. ჩავჯდეთ ბუშქებში, ესე. რა შვება ეს მეისი, ბიჭო? უფ, არა მოკვდა მაინც. ვა, იქით ნახე რა ამბავია. ვინმე ხო არ არის? არა მგონია მანდ ვინმე იყოს და მე მგონი მოვიგებთ ამ ხელს. 11 power cube გვაქვს. ოჰოჰო. უფ, მშვენიერი. ხირას რატო იქმნებენ? რა ხირა შეუბედურე. რატო გაურაშე? რატო გაურაშე? რა გავხე? ეს მოკვდება, ვაიმე, რა იდიოტია ღმერთო. დავიწყეთ მეორე ხელი და აქ ვეხა პირველად გავედით. ავა, ჩვენი კარლი მაქვს საერთზე მე მგონია, თუ არა ვერა. სოლოზე რო ვთამაშობდი გავიდო და მალე დუოს ვთამაშობთ ეხა, იმიტომ რომ ტრიოზე როგორც ჩანს ძალიან ცუდია, იმიტომ რომ ვიღაცა ერთი აღმოჩნდება იდიოტი, მერე ის მოკვდება და დარჩებით ორი. ასე რომ პირდაპირ დუოზე ვითამაშოთ ჯობია. აბა, წაპ. კაი, აქ მეგონი კოლტის გარდა არავინ არაა, მშვენიერი. ეს პავერკუბი ავიღოთ. კაია. აი ესე, მან ცეცხლი იყოს. არ გადმოვლენ ეხა მანდ. ეხა დავასპავნებ. აუ, კარგი რა, შენი კემპერი, კარგი ნუ. დავიწყეთ მესამე მეჩი. იმედია ამას მაინც მოვიგებთ. რატო გაჭი? ეგ არის. აბა დავიწყეთ. აქ სამეულში თუ გავედით უკვე ძალიან კაი იქნება. ამ პავერკუბებს ესე მივცხოთ. სპაიკი მოდი არა მისწავს. ამ კითს რა უნდა არ ვიცი. აი, ოპა, გამოგიჭირეთ ჯიგარო. იქ დაახტი. აუ, მოკვდა ჩემიანი, მაგრამ კაი. ე, ეს ნუბი. აუ, ვერ მოვკალი. არა, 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 არა. კაი, გადავრჩი. ო, მიდი შელი. ოპა, მოკვდა, აბა რა, სამეულში ვართო. კაია. სამეული უკვე კაია. ნუ ო, ეს ვინ არის აქ? ეს ვინ არის? ჯიგარო, ხო არ დაგერხა? ეს შელი მოკვდება ეხა აუცილებლად. ეგ არის მოკვდა. ვა, ეს ამის თიმეითია? ა, მაიტია, აბა რომ მაიტ. ო, ხო არ მოკვდი შენც? ეგ არის. ორ ნიღა დავრჩით და ეს თუ მოვიგეთ, მე მგონი ეგ არის. მე მგონი დაიდება როგორც იქნა კარლის მაქს ტაიგერი. აბა, სპაიკ არ მოკლე ეხა. რა შვება? აჰა, კარგად. ვაიმე რა გადავრჩი. კიდე კაია მოვიწიე ბოლო წამს, თორე მოვკვდებოდი მეც. ის სად არის ამის თიმეითი? საღო. მაგარი მიზანი გაქვს, ბრავო. ბრავო. ამას რა უნდა ბიჭო? აი ესე, მოკვდება. ცეცხლში უნდა მოკვდეს. მიდი, აბა რა, მოკვდა, მართლა მოკვდა. აზრი აღარ აქვს რა. მოდი, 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 ეგ არის. ეგ არის. და კარლის მაქს თაიერიც დაიდო. მშვენიერი. კარლი აყვანილია მაქს თაიერზე და შემდეგი იქნება ალბათ გრომი. ან თქვენ დამიწერეთ რომელი ბრაულერი ავიყვანო მაქს თაიერზე ნულს ბრაულში. ახლა კი ვნახვებდით.